დღეს ვსაუბრობთ საინტერესო თემაზე. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კამპანიის ფარგლებში დედაქალაქის სკოლებში საინფორმაციო შემეცნებით ხასიათის შეხვედრებს ატარებს. პროექტის მიზანია მოზარდებში შინაური ცხოველების მიმართ ემპათიისა და ჰუმანური განწყობა დამოკიდებულებების ჩამოყალიბება, სოციალური პასუხისმგებლობის წახალისება. მეცამ თემაზე ჩვენს სტუმრებთან, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დირექტორ გიორგი კობიაშვილთან ერთად და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობების მენეჯერ მარიტა ტყეშელაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. დავიწყოთ იმით, თუ რა ღონისძიებებს ახორციელებს სააგენტო საზოგადოების ცნობიერების სამაღლების მიმართულებით, მეტი რო გვიამბობთ ამ პროექტთან დაკავშირებით? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ნამდვილად საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხი არის მიუსაფარი ცხოველები, რადგან ეს საკითხი საკმაოდ მასშტაბური არის დღეს და ვცდილობთ რომ სხვადასხვა მიმართულებით დაგეგმოთ ჩვენი ღონისძიებები. ეს იქნება საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ეს იქნება მეპატრონეების პასუხისმგებლობა, თუ ეს იქნება შინაური ცხოველების სტერილიზაცია, კასტრაციის პროგრამები. ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, მოსახლეობასთან შეხვედრები და სკოლებში ამ ინფორმაციის სწორად მიწოდება მოსწავლეების მიერ. გაკვეთილები ტარდება ამ მიმართულებით და რას იგებენ მოსწავლეები გაკვეთილების მიმდინარეობისას? გაკვეთილები ტარდება, რომლის შესახებაც მარიტა უფრო უცლად ისაუბრებს. მოგესალმებით, ვიხარე რომ დაინტერესდით ამ თემით. ჩვენ სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად დავიწყეთ ეს პროექტი საინფორმაციო შემეცნებითი გაკვეთილების სკოლებში, რომლებსაც სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებთან ვატარებთ. ეს ჩვენი გამორჩეულად პოპულარული პროექტია და ყოველწლიურად მზარდია დაინტერესება და მომართვა სკოლების მხრიდან, რაც ძალიან გვახარებს და ასევე გვახარებს თქვენი დაინტერესება ამ მხრივ. ჩვენი გაკვეთილები და ეს საინფორმაციო შეხვედრები შეეხება ცხოველის მეპატრონის ვალდებულებებს, ბავშვებს ვესაუბრებით, ცხოველების უფლებებზე, მიუსაფარი ცხოველების პრობლემებზე, აი ესე ასაკობრივი საჭიროებების მიხედვით, ცხოველების და ადამიანების ურთიერთობებზე, რომლებიც ათასწლეულებია მოდის და საუბრობთ იმაზე, თუ რამდენად საჭირო და ესეთი აუცილებელია ამ თემებზე ვისაუბროთ. აი ამ პროექტის მნიშვნელოვანი გავლენა არის ის, რომ შემდეგ ბავშვები თვითონ ორგანიზდებიან, ახორციელებენ მინი პროექტებს, უდგამენ მიუსაფარ ცხოველებს, რა თქმა უნდა, სხვა საზოგადოების დახმარებით სახლებს და მათთვის არის ძალიან ისეთი მტკივნეული თემა. ანუ გაკვეთილების პარალელურად ასევე გარკვეული სოციალური აქტივობებიც არის, ხო, მოსწავლეებისთვის? დიახ, აი ამ მიმართულებითაც გვითხარით უფრო დეტალურად. იცით რა, ეს შეხვედრები არის ინტერაქციული ხასიათის, ისინი ერთვებიან ამ შეხვედრებში. ჩვენ გვაქვს კითხვა-პასუხის რეჟიმი, ვაჩვენებთ ანიმაციურ ფილმებს, რომელიც ეხება ცხოველის აყვანას თავშესაფრიდან, ცხოველის მიტოვებას და ბავშვები ძალიან განიცდიან ამ ყველაფერს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ამ ურთიერთობის შემდეგ ისინი არასოდეს არ დატოვებენ თავის ცხოველს, არ გაიმეტებენ ქუჩისთვის. მე მყავს ორი ძაღლი და საღამოობით რომ სეირნობთ, ვასეირნებთ და ძალიან ხშირად გამიგია მაგალითად ბებიან, დედაან, უფროსი ეუბნება: გამოდი გოგო, აქეთ არ გიგვინოს ძაღლმა. აი ამას თქვენ როგორ ასწავლით რომ ეს არ უნდა იყოს? იცით რა, ჩვენ პირველ რიგში აი ამ ცნობიერების ამაღლების მხრივ ჩვენს ბავშვებს, ვისაც ხვდებით აი ამ გაკვეთილების ფარგლებში, უხსნით ცხოველებთან ურთიერთობის წესებს, იმას რომ როცა არ ვიცნობთ ძაღლს, აი ესე პირდაპირ არ უნდა მიუახლოვდეთ. ამისთვის არსებობს გარკვეული წესები, რომლებიც უნდა დავიცვათ იმისათვის, რომ ცხოველმა გაგვიცნოს. ჯერ რაღაცნაირად უნდა აღგვიქვას ეს ესეთი წესია, რომ აი ხელზე დაკნოსოს და აღიქვას, იგრძნოს შენი სუნი და შემდეგ უკვე რაღაცნაირად შემოდის ისიც ინტერაქციაში. აი ესეთი წესებით და ამ წესებით ერთი მას ვიკითხა ჩვენ მათ ძვირფასმა ნინომ,
დაიწყო გადაცემა, რაც ყველაზე მეტად მომეწონა რითი, რომ გააღვივოსო ემპათია. იცით რატომ? იმიტომ რომ მე მახსოვს ჩვენს ბავშვობაში წიგნშიც კი ვკითხულობდი ჩიტს ქვა როგორ უნდა ესროლო კაკანათი როგორ დავდგათ და დავხოძოთ. აი ეს მთავარი საკითხი, რაც ნინომ წამოჭრა. ამას როგორ აღვივებთ და როგორ ხდება ეს და რამდენად წარმატებულები ხართ ამაში? ამას ვაღვივებთ იმით, რომ როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ვაჩვენებთ სხვადასხვა ანიმაციებს, რომლებიც ძალიან ესეთი ტკივნეულია ბავშვებისთვის, ცხოველის მიტოვებაზე მაგალითად, რომლის ნახვაც ჩვენთვისაც, მიუხედავად იმისა, რომ თითქმის ყოველ დღე გვიწევს აი ამ ფილმების ნახვა, ჩვენთვისაც კი რაღაცნაირად რთულია. და ეს მიტოვებული ცხოველის ბედი. ბავშვები არიან ძალიან პასუხისმგებლიანი მეპატრონები თავიანთი ასაკის შესაბამისად, რა თქმა უნდა. და ასევე ისინი გვიზიარებენ მიუსაფარ ცხოველებთან ურთიერთობის თავიანთ მაგალითებს და რაღაცნაირად აი ამ გზებით, ამ მაგალითებით ჩვენ უყვებით თუ რა ცხოვრებას გადიან ქუჩის ცხოველები ქუჩაში და რამდენად რთულია მათთვის ქუჩაში ცხოვრება და ის რომ ძაღლები, ჩვენი კომპანიონი მეგობრები არიან სოციალური არსებები და ისინი უნდა იყვნენ ადამიანთან ძალიან ახლოს და ჩვენთან ურთიერთობის და ჩვენი დახმარების და ზრუნვის გარეშე ვერ გაძლებენ აი ამ ქუჩის რთულ პირობებში და სწორედ აი ესეთი მაგალითი ალითებით ვაღვივებთ ემპათიას, რა თქმა უნდა, და შემდეგ უკვე ერთი სისტემური პრობლემა, რაც აღაზეც გიორგისთან მინდა ვიკითხო. სოციალური პასუხისგებლობა გასაგებია საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ მეტნაკლებად ქუჩაში შესამჩნევია, რომ კულტურა საზოგადოების ამაღლდა ცხოველების მოვლის კუთხით. რა კონკრეტული შემთხვევებია, რაც მე ვთქვი, რომ გამოდი არ გიკვინოს, ეს რა თქმა უნდა არის, მაგრამ რაღაცნაირად ამასაც ეშველება ამსწავლებლები და ასე შემდეგ. საზოგადოების მხარე ერთია, მაგრამ მეორე პასუხისგებლობა ეს არის სახელმწიფო და კერძო, ბიზნესი, უწყებები და ასე შემდეგ. ხომ მართალია? მაგალითად შეგიძლიათ მითხრათ რომელიმე ქუჩა, სადაც შეიძლება ცხოველისთვის გამოყოფილი კონტეინერი, ან წყლისთვის, ან ყვებისთვის რომელიმე ობიექტს კონდეს გამოდგმული, ანუ ეს როგორ შეიძლება მოვაგვაროთ მეტნაკლებად, რომ ზაფხულში მაგალითად ქუჩის ცხოველს კონდეს, იცოდეს ადგილი, სადაც წყალი აქვს, ან ვიღაცა ეხმარებოდეს ასე ვთქვათ ყვებით, ან კიდე უარესი აქ ზაღლი არ შემოიყვანოთ და ანუ თვითრეგულაცია ხდება. გამარჯობა, ზაღლი თუ არ შეიძლება შემოვიდე ზაღლით, ანუ ეს როგორ შეიძლება მივაწოდოთ და თქვენ როგორ აწვდით? იცით რა, ჩვენი სოციალური კამპანიები ზუსტად ამას ემსახურება, რომ ბიზნეს სუბიექტებს მოუწოდოთ იმისაკენ, რომ იზრუნონ მათაც მიუსაფარ ცხოველებზე. არ არის აქ საუბარი აგრესიულ ცხოველზე, მე საუბარი მაქვს ისე ცხოველზე, რომელიც საფრთხეს არ წარმოადგენს ადამიანებისთვის და სხვა ცხოველებისათვის. სწორედ ეს კამპანიები ემსახურება ამას, რომ ჩვენ ვერ დაავალდებულებთ, რომ შეუშვან თუნდაც თავის კერძო ტერიტორიაზე ცხოველები და იზრუნონ და დაუდგან წყალი კონტეინერით და საკვები, მაგრამ ჩვენ მცხოველთა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ვცდილობთ ჩვენი სოციალური ქსელის დახმარებით, ნებისმიერი ეთერის დახმარებით, რომ სწორედ ასე მოუწოდოთ ამ ადამიანებს, რომ ეს არის ყველას პრობლემა, არ არის მხოლოდ აქ ერთი სამსახურის ერთი ადამიანის ან ერთი ქუჩის პრობლემა, ეს არის მასშტაბურად, ეს არის სოციალური პრობლემა, რომლის გადაწყვეტაში რა თქმა უნდა ჩვენ როგორც სამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, ვინც აღასრულებს ამ ყველაფერს, უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ ადამიანებმაც, თუნდაც იმ ბიზნეს სუბიექტებმაც, რადგან ეს იმდენად მასშტაბური საკითხი არის, პრობლემა, ის სკოლები ვახსენეთ რა, რატო ვცდილობ ჩვენ რომ ბავშვებთან ქონდეს ურთიერთობა და ბავშვებს მივაწოდოს სწორედ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ ბავშვების ასაკიდან იცოდნენ ის პასუხისმგებლობა თუ რასთან არის დაკავშირებული ცხოველის ყოლა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი გაუთვისნობიერებელი არის ამასთან დაკავშირებით, ერთ დღეს აიყვანენ ცხოველს, მეორე დღეს ქუჩაში უშვებენ, რომელიც შემდეგ უკვე სახელმწიფოს საზრუნავი ხდება. ასეთი უპასუხისგებლო მეპატრონეების აქციელი. სწორედ ამ ყველაფერს ემსახურება, რომ ერთიან ჩარჩოში გვინდა მოვაქციოთ ეს ყველაფერი, ჩავრთოთ ამ პროცესებში არასამთავრობო ორგანიზაციები, ბიზნეს სუბიექტები, ჩვენ სამთავრობო ორგანიზაციები აქტიურად მედით ნაბიჯებს თქავთ და ჩვენი გეგმები გვაქვს დასახული იმისათვის, რომ უახლოეს წლებში ეს პრობლემა, ეს საკითხი ჩვენ დედაქალაქში აღარ იყოს და გარწმუნებთ, რომ უახლოეს წლებში ნამდვილად აღარ იქნება ეს პრობლემა ჩვენს დედაქალაქში და სწორედ ასეთი სოციალური კამპანიებით ვცდილობთ, რომ ერთიანი ძალებით უფრო ეფექტურად და
სწრაფად გადაუჭრათ ეს საკითხი. დღესაგებია, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მეპატრონეების პასუხისმგებლობა. აი ამაზეც რო ვისაუბროთ, მეპატრონის პასუხისმგებლობა და ვალდებულება, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან ხშირია მეპატრონეების მიერ მიტოვება შინაური ცხოველების და ამიტომ არის განპირობებული სწორედ ქუჩის ძაღლების, ასე ვთქვათ, მომრავლება უპატრონო შინაური ცხოველების. აი როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ პრობლემას და როგორ უნდა მოგვარდეს ეს საკითხი? უმეთვალყურეოდ დატოვებული ცხოველი არის პირველი პრობლემა დღეს ჩვენს დედაქალაქში, იმიტომ რომ ასეთი ცხოველი არის გამრავლების წყარო. სწორედ ჩვენ გვყავს ჩვენი მაშველი ეკიპაჟები, რომლებიც გადაადგილდებიან ქალაქში და ყოველ დღე ხვდება ჩვენ თანამშრომლებს მიტოვებული ცხოველი, გამომდებული ცხოველი სახლიდან. სწორედ ეს არის პრობლემა. და თითოეული მეპატრონე ვალდებული არის, რომ თავისი ცხოველი დაარეგისტრიროს, რაც ნიშნავს შემდეგს: ნებისმიერ ვეტერინარულ კლინიკაში, ჩვენი სააგენტოს ცხოველთა თავშესაფარში შეუძლია მოიყვანოს მოქალაქეს, ვალდებული არის, რომ მიიყვანოს, ცხოველს გაუკეთოს ჩიპი, რომელიც უყენდება კანქვეშ, ეს არის ერთჯერადი, შემდეგ რეგისტრირდება ამ პირადი ნომერი, ენიჭება ამ ცხოველს და შედის ეს მონაცემები ერთიან ელექტრონულ ბაზაში, რომელიც იგზავნება ჩვენ სააგენტოში და მხოლოდ ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ ეს ცხოველი არის პატრონიანის სტატუსი ენიჭება, როგორც პატრონიანის. სხვა შემთხვევაში ნებისმიერი მეპატრონეს, ანუ გამოდის, რომ უკანონოდ ყავს, არ არის პატრონიანად არ ითვლება და ექვემდებარება ჯარიმას ნებისმიერი დაურეგისტრებელი ცხოველი. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ამ კუთხითაც მივაღწიოთ იმ შედეგს, რომ ყველა თითოეული პატრონიანი ცხოველი უნდა იყოს დაჩიპული და დარეგისტრებული და ეს ამ საკითხზე ჩვენც აქტიურად მუშაობთ ვეტერინარულ კლინიკებთან, რომ ჩავრთოთ ეს კლინიკებიც ამ პროცესში და ვფიქრობ ეს უფრო მეტად გაგვიმარტივებს ჩვენს მუშაობას. გასაგებია გიორგი და ისიც გითხარით, რას აკეთებს სააგენტო მიუსაფარი ცხოველების რაოდენობის ჰუმანური გზით შემცირებისათვის და ირა ღონისიებებს ატარებს თქვენ? ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მთელი რიგი ღონისიებები და პროექტები მომავალში. ერთ-ერთი არის, რომ ხელმისაწვდომი უნდა იყოს ყველა მოქალაქისთვის, ყველა თბილისელისთვის, რომ საკუთარი ცხოველი გასტერილოს და აცრას სოფის საწინააღმდეგო ვაქცინით. ამისათვის ჩვენ უკვე ვახსენებთ თანამშრომლობთ ვეთ კლინიკებთან, ასევე ვაფართოებთ ჩვენს მუნიციპალურ ცხოველთა თავშესაბარს იმისათვის, რომ უფრო მეტი ცხოველის მიღება შეძლოთ და იქიდან დაბრუნდეს უსაფრთხო გასტერილებული და ვაქცინირებული ცხოველი. ამასთან ერთად მნიშვნელოვანია, სანამ მუშაობას დაიწყებ, რომ გააკეთო კვლევა, რომ იცოდე რასთან გაქვს საქმე, რა მასშტაბის სირთულეებთან გაქვს საქმე, სად უნდა დაგეგმო სწორად სამუშაოები. ამიტომ წინა წელს ჩვენ გავაკეთეთ ასეთი კვლევა მეიჰიუ საქართველოსთან ერთად, ესეთი ორგანიზაცია არსებობს საქველმოქმედო და ჩვენ დავადგინეთ ამ პრობლემის მასშტაბურობა, თუ სად გვაქვს უფრო მეტი ცხელი წერტილი, დიდი რაოდენობით ცხოველი და ჩვენ გვაქვს გაწერილი ჩვენი გეგმა, რომელსაც მივყვებით. სად არის ცხელი წერტილი და ყველაზე დიდი რაოდენობა? ძირითადი ესეთი ცხელი წერტილები არის სამწუხაროდ გარეუბნებში, რადგან მიგრაცია. ანუ მიუსაფარ ცხოველებზე საუბრობთ, ხომ? როგორც მიუსაფარ, ასევე გარეთ გამოგდებულ ცხოველებზე, როგორც უკვე ვახსენე. ეგეც გარეუბნებშია უფრო მეტი? არა, მიუსაფარ ცხოველებზე მაქვს საუბარი გარეუბნებში, რადგანაც სამწუხაროდ მიგრაცია ხდება რეგიონებიდან, მეზობელი ქალაქებიდან მაგალითად და სამწუხაროდ უფრო ხშირად არის ფაქტები, როდესაც ცხოველებს ტოვებენ უფრო გარეუბნებში, ან ისე დაუსახლებელ ადგილებში, სადაც სხვა ადამიანი ვერ შეამჩნევს და ნაკლებად შესამჩნევი იქნება. სამწუხაროდ ამიტომ ხვდებით უფრო მეტად გარეუბნებში მეტ მიუსაფარ ცხოველს. ამიტომ ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, ეს არის როგორი სოციალური პასუხისმგებლობის საკითხი, ხო, ეს მიუსაფარ ცხოველებთან დაკავშირებით. ანუ ეს რაღაცა საინფორმაციო კამპანიაც უნდა წამოიწყოს, შეიძლება ითქვას ალბათ სააგენტომ, რომ უფრო მეტად გაზარდოს, ასე ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობა ადამიანებში, ვინაიდან თუ კი გადაწყვეტ, რომ გაქვს სურვილი იყოლიო შინაური ცხოველი და შემდეგ აი რატომღაც უკვე
უკვე, რა ვიცი, ან მოგბეზრდება, ან აღარ მოგეწონება და გააგდებ ქუჩაში, ეს არ ვიცი, ან რაღაცა უნდა რეგულირდებოდეს ერთგვარად, ან კანონით უნდა განკაცრდეს ერთგვარად, რომ აღდგების ალტერნატივა არსებობს რამე. აი მაგალითად შვილი მყავს, გამიჩნდა პატარა შვილი და ალერგია და არა მაგ გამოსავალი. აი რამე ალტერნატივა არის, რომ არ გავაგდო? Იცი რა არსებობს მიზეზები, რისი მიზეზითაც შეიძლება, რომ ეს ცხოველი ერთი საშუალება არის, რომ გავაჩუქოთ ჩვენი ასევე თავშესაფრის დახმარებით, ასევე სოციალური ქსელის დახმარებით, მაგრამ როგორც ასეთი ცხოველის ჩაბარება ჩვენთან თავშესაფარში არ ხდება, იმიტომ რომ როდესაც შენ იყვანამ ცხოველს, რაღაც შენ პასუხისმგებლობასაც იღებ, მაგრამ რა თქმა უნდა გამონაკლისი შემთხვევები არსებობს, მაგალითად ფინანსური მდგომარეობა, ის მდგომარეობა შენ აღარ გაქვს ის საშუალება, რომ ელემენტარული სივრცი დააკმაყოფილო ეს ცხოველი შენ სახლში და ასე შემდეგ. აი ნინო შეკითხვა რომ გავაგრძელოთ, რა აღკვეცავს, აი რა მეთოდით შეიძლება აღიკვეცოს? ეს არის მაგალითად ჯარიმები, გამკაცრება რაღაც წესების, რომ არ დატოვო ცხოველი ქუჩაში და სახელმწიფო საზრუნავი არ გახადო ის, რისი სურვილის თავიდან ქონდა და მერე აღარ მოგინდა. ასეთ დროს აი ვუთხრათ ადამიანებს, ანუ რა ელოდება ადამიანს, რომელსაც შეიძლება მიაღწიოს ცხოველის ხის პირას? ამისათვის საჭირო არის, რომ ქონდეს ჩვენ კანონმდებლობა, რითიც შეუზღუდავთ და აღვასრულებთ ჩვენი სააგენტო ამ კანონს, რაზეც უკვე ძალიან აქტიურ ფაზაში არის შესული პარლამენტი და აქტიურად მუშაობს ჩვენ მათთან ერთად, რომ ეს კანონი უკვე უახლოეს თვეებში ქონდეს აქტიური და ჩვენ ზუსტად ამისთვის ვემზადებით, ჩვენ უკვე ახსენე გაფართოება ჩვენი თავშესაფრის, ჩვენი ამ სააგენტოს რესურსების ზრდა იმისათვის, რომ ამ კანონს უკვე ჩვენ მზად შევხვდეთ და გაცილებით ეფექტურად მოახერხოთ ამ ყველაფრის აღსრულება, რომ დავაჩარიმოთ მაგალითად ის უპასუხისმგებლობა ადამიანი, ვინც ქუჩაში ტოვებს ასეთ ცხოველს, რომელიც შემდეგ უკვე წინააღმდეგ შემთხვევაში ვერანაირი სოციალური აქტივობა, ვერანაირი შეგონება ვერ შველის ასეთ ადამიანებს, რადგან პირველი გამრავლების წყარო არის სწორედ მიტოვებული ცხოველი. ჩვენი სააგენტო აქტიურად მუშაობს, სტერილდებიან ეს ცხოველები, უკეთებთ აცრებს, მაგრამ პარალელურად ეს ცხოველები მრავლდებიან სამწუხაროდ. თქვენ ახსენებთ რა საპირებს სააგენტო ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად. ჩვენი მიზანი არის, რომ იმ რაოდენობით ოპერაციების სტერილიზაცია გავაკეთოთ, რა მოთხოვნად დღეს არის ჩვენს დედაქალაქში, რა რაოდენობა სჭირდება იმისათვის, რომ სრულად აღმოიფხროს ეს პრობლემა. ამასთან ერთად კანონმდებლობა ნამდვილად აუცილებელი არის და ჩვენი სააგენტო მზად იქნება, რომ აქტიურად აღასრულოს ისენაირად, რომ უახლოეს წლებში ჩვენ ეს პრობლემა ქალაქში აღარ გქონდეს. კარგი, დაი რო შევაჯამოთ, ვისაც აქვს სურვილი, დაგიკავშირდეთ და უკავშირდეს თქვენ სააგენტოს. როგორ უნდა გააკეთოს ეს? ან მისამართი, ვთქვათ, ცხელი ხაზი თუ გაქვთ, რომ აი მარტივად ვთქვათ, მიუსაფარი ცხოველი დაინახა ადამიანმა თავის სახლთან და უნდა თქვენთან დაკავშირება. რას აკეთებს ამ შემთხვევაში? ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში, თუნდაც მიუსაფარი ცხოველის დახმარების მიზნით სტერილიზაციის მოთხოვნით შეუძლიათ მოქალაქეებს მოგმართონ სააგენტოს ცხელი ხაზის მეშვეობით 0322-421-424 არის ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი. ასევე მოგმართავენ ჩვენ Facebook გვერდსაც ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო და ასევე მინდა ჩვენ ძალიან ბევრი მოგმართავს სკოლებში გაკვეთილების ჩატარების თხოვნით და იგივე მისამართებზე, იგივე ცხელი ხაზის ნომერზე და ჩვენი სააგენტოს გვერდზე შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, სადაც აუცილებლად გამოვეხმაურებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მადლობა გიორგის და მარიტას. მადლობა შენ, რომ ასეთი საინტერესო თემები მოგეყოლოთ. მადლობა თქვენ, რომ ერთად, ასე ვთქვათ, განვიხილავთ ამ მნიშვნელოვან თემას. ძალიან მნიშვნელოვანია ყველა კუთხე და მithumetes ამ მიმართულებით არის პრობლემები. ქუჩაში ნახავ ამას, რომ სადღაც არ წაიკითხო და სოციალურ ქსელებშიც არის და როდესაც სააგენტო ასეთ და მონიტორინგის ჯგუფები ასეთ აგიტაციებს ატარებენ და აუხსნიან ბავშვებს ცხოველების სიყვარულს და ასწავლიან, იმედი გვაქვს, რომ წლიდან წლამდე აი ეს ცნობიერება როცა გაიზრდება შესამჩნევით იქნება. მაგრამ მე ვთვლი, რომ მაინც არის საჭირო კანონის გამკაცრება, იმიტომ რომ მე შეიძლება დღეს მინდა ცხოველი მყავდეს და ხვალ უბრალოდ გავიღვიძო და აღარ მომინდეს, ან აღარ დამაინტერესოს, ან ვერ შეგძლოა ეს დღეს აღარ და ვაგდებ მიუსაფარ ცხოველად ვხდი, ასე ვთქვათ, ჩემს შინაურ ცხოველს არ შეიძლება ეს და ალბათ კანონის გამკაცრება არის რა თქმა უნდა საჭირო და აუცილებელი ამ მიმართულებით.